მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო ორქიდეომანებო. მოკლედ, ბევრი ვიფიქრე, თუ ცოტა ვიფიქრე, მაინც გადავწყვიტე ჩამეწერა მოკლე ვიდეო ამ უმშვენიერესი ორქიდეების შესახებ. თავს ვიკავებდი იმიტომ, რომ ეს ჩემი კოლექცია ჯერ კიდევ ძალიან შორს არის სრულყოფილებისაგან, მაგრამ რაკი ვაწყდები შეკითხვებს ინტერნეტში, Facebook-ზე, YouTube-ზე, მაინც გადავწყვიტე, რომ ჩემი გამოცდილება გამიზიარებინა თქვენთვის, იქნება და ვინმეს გამოადგეს კიდევაც. მოკლედ, წარმოგიდგენთ ჩემს კოლექციას, რომელიც მართლა ჯერ შორს არის სრულყოფილებისაგან, მაგრამ ვთვლი, რომ არც თუ ისეც სუდად გამოიყურებიან ჩემი ულამაზესი ორქიდეები. ჩვენ ალბათ ვიცით, რომ ორქიდეებიდან გამომდინარე, თუ როგორი გრუნტი სჭირდებათ მათ ზრდა განვითარებისათვის, იყოფა რამოდენიმე ტიპად. არიან ეპიფიტები, ან ორქიდეები, რომლებიც იზრდებიან ხეზე, ლიტოფიტები, ორქიდეები, რომლებიც იზრდებიან ქვიან ზედაპირზე, და მათ შორის არიან ორქიდეები, რომლებიც იზრდებიან მიწაზე, ან მიწისზედა ფენებში, ხავსი, ტორფი, კომპოსტი მათ გეოფიტებს ეძახიან, და მინდა წარმოგიდგინოთ ზუსტად ამ ორქიდეების ესეთი ტიპი. ძვირფასი ორქიდეები, ეს არის მათი შერქმეული სახელი, არა ღირებულებიდან გამომდინარე, არამედ იქიდან, რომ მათი ფოთლები ძალიან გავს საიუველირო ნაწარმს. Jewel orchids, ასე ქვია ინგლისურად, რაღაცან არქიდეი, და მათი სილამაზე არის ზუსტად მათი ფოთლების მშვენიერება და სინამაზე. ყვავილიც, რა თქმა უნდა, ლამაზია, მაგრამ არც ისეთი ლამაზი, როგორც სხვა ორქიდეებისგან ვარ დაჩოვლები. როგორც გითხარით, ეს არის ჩემი მცირედი კოლექცია, რომელიც შორს არის სრულყოფილებისაგან, მაგრამ რაკი კითხვები არსებობს, როგორ შეიძლება ამ ორქიდეების მოვლა, მე ზოგადი ტიპის რჩევებს მოგცემთ, იმ რჩევებს, რომელიც გამომადგა და რომელიც მე თვითონ გავტესტე ამ ორქიდეების გაზრდისას. სანამ დავიწყებდე დამოძღვრას, მინდა ყველა იმ ადამიანს, რომლებაც ეს ორქიდეები მიწილა და მადლობა მოვუხადო, ეს კოლექცია შეივსო მათი დამსახურებით. აქ არის 4 სხვადასხვა სახეობა. სახელებს არ დავასახელებ, მათი სამშობლო ნამდვილად არ არის საქართველო. სხვადასხვა სიხშირის ორქიდეები არსებობს ამ კოლექციაში. ხშირი, რომელიც დიდი ხანია ცნობილია ჩვენთან, იშვიათი, აი ამ მაგალითად ეს. მაგრამ როგორც ხედავთ, მათი ერთად თავმოყრა თურმე შესაძლებელი ყოფილა. დავიწყებ ნაწილ-ნაწილ ახსნას, თუ რა და როგორ გავაკეთე, და იმედია მართლა კარგ ფორმაში არიან ჩემი მშვენებები, და იმედია, რომ ეს რჩევები თქვენს გამოგადგებათ. ალბათ ყველაზე საინტერესო თემა არის ის, სად არის განთავსებული ეს ორქიდეები. მეგობრებო, ამ ეტაპზე, სანამ ესენი გაივლიან ადაპტაციას, ჩარგული მაქვს ისინი ღრმა საკვებ პლასმასის კონტეინერში. შემდეგ ვაპირებ უფრო სერიოზული და ესთეტიური ფორმატი მივანიჭო, მაგრამ ჯერჯერობით ესეა. ეს არის კონტეინერი, აი შეხედეთ, ღრმა კონტეინერი, რომლის ძირზე დაფენილია ნახევრად ცოცხალი სფაგნუმი. ნახევრად ცოცხალი, იმიტომ რომ ოდესღაც ცოცხალი იყო და მერე უკვე დაიწყო მწვანე მასის დაკარგვა, და მშრალი, დანამული და გაწოლილი სფაგნუმი. ანუ ძირითადი შემადგენელი გრუნტის არის სფაგნუმი. აქვე არის ორი ძალიან საინტერესო მცენარე. აი ეს არის რაღაც შუალედური, გვიმრასა და ხავს შორის ჩამოვიტანე პანკისის მთიანეთიდან. სხვაგან მე ეს მცენარე არ მინახია, შეიძლება არსებობს, უბრალოდ მე არ შემხვედრია. სამწუხაროდ მისი სახელი არ ვიცი. და კიდე მსგავსი შუალედური ვარიანტი გვიმრასა თუ ხავს შორის, ესეთი გამჭვირვალე ფოთლებიანი, და ვარქვათ გვიმრა, ეს ჩამოვიტანე აჭარიდან. და ექსპერიმენტის სახით განვათავსე კუთხეებში, რადგან შეიძლება, რომ მცენარეები ერთმანეთთან მოვიდნენ კონფლიქტში და გაფუჭდნენ, მაგრამ გამიმართლა და ამ მცენარემაც დაიწყო გაზრდა და ამ მცენარემაც დაიწყო ახალი ყლორტების გამოტანა. მე სამწუხაროდ არ ვიცი მათი სახელები. მეგობრებო, თუ ვინმე მიცის მათი დასახელება, ეხლა კიდევ ახლოს მივიდან, ძალიან გამეხარდება თუ დამიკომენტარებთ, იმიტომ რომ ეს არის უკვე ჩვენი ქართული, და როგორც ხედავთ, კარგად შეეწყნენ ძვირფას ორქიდეებს.
რაც შეეხება ორქიდეებს, აქ არის ოთხი სხვადასხვა სახეობა. ლუდეზია ყველაზე ცნობილი და მათ შორის არის აქვე საკოლექციო ვარიანტიც, მაკოდესიც. სხვადასხვა განსხვავებული შტრიხებით, განსხვავებული ფერებით და ორ მათგანს აქვს სასწაული ფოთლების შეფერილობა. კამერა ვერ აღიქვავს კარგად, ბზინავე ნამდვილად, საიუველირო ნაწარმ მსგავსე ტიხრის ოქროს მინანქარი დიდად ვერ მოიწონებს თავს სილამაზით ამ ორქიდეასთან. რაც შეეხება მეგობრებო გრუნტს, გრუნტი უნდა იყოს ტენიანი. მე ამ ორქიდეებს ვნამავ უმეტეს შემთხვევაში პირდაპირ გრუნტს და ცოტა ზვასკურებ ფოთლებსაც. ნანახი მაქვს რეკომენდაციები, რომლებიც იძახიან, რომ არ არის რეკომენდირებული ფოთლებზე შესხურება, მაგრამ მე მაინც ვბედავ, ვნამავ უმეტეს შემთხვევაში, თითქმის ყოველთვის, უბრალოდ გამოხდილი წყლით. რამოდენიმე ჯერ მოვიციე, შევაგროვე უბრალოდ სუფთა წვიმის წყალი, ერთი კვირა რო წვიმდა თბილისში და ასე თუ ისე ჰაერი გაიწმინდა მავნე აირებისაგან, შევაგროვე წვიმის წყალი და მითაც მორწყე. და რატო ვწყავ ნამავ ფოთლებს? ესენი ხომ გაზდილი ტენიანობის პირობებში იზრდებიან თავიან სამშობლოებში და ბუნებრივია იქ არის ნალექიც, წვიმაც. და მგონია, რომ მათთვის ეს ბუნებრივი მდგომარეობა, რომ დაენამოთ ფოთლები. მაგრამ ყოველთვის ვცდილობ, რომ ეს ზრდის წერტილები მოვარიდო ზედმეტ წყალს. კიდევ რა მაქვს გაკეთებული? მე ვთქვი, რომ სფაგნუმი ნახევრად ცოცხალი თქო. და რომც არ იყოს ცოცხალი სფაგნუმი და იყოს თქვათ გამშალი, გაწურული, სფაგნუმს აქვს ის თვისება, რომ დროთა განმავლობაში იწყებს გაფუჭებას. ამიტომ რა გავაკეთე? აი ამ ჭურჭელში, აი ამ კონტეინერში ჩავასხი გამოხდილი წყალი და ძალიან ფრთხილად გამოვრეცხე. ანუ ჩავასხი გამოხდილი წყალი, გადავარე და რამდენჯერმე გავიმეორე ეს პროცედურა. ანუ საერთო ჯამში თვეში ერთხელ გამომდის ხოლმე, ანუ თვეში ერთხელ, რომ ჩავასხავ, გადაუღრი და ასე ვრეცხავ ამ სფაგნუმს, იმიტომ რომ აქ დაგროვილი წყალი არ არის ბუნებრივია, გამდინარე და ფუჭდება, რა კი ცოცხალ მცენარეებთან მაქვს საქმე და ამიტომ ასე ვრეცხავ ხოლმე. ესე იგი, ჩავასხი გამოხდილი წყალი, ცოტა შევანჯღრიე და გადაუღარე დაახლოებით 9 ლიტრი ვასხა უღრი და ნამავ. ეს რაც შეეხება მორწყვას. რაც შეეხება კვებას, მე ამ ორქიდეებისთვის კვება არ მიმიცია, არ ვიცი და ვთვლი, რომ ჯერჯერობით არ სჭირდებათ, იმიტომ რომ მე მათი ფოთლების სილამაზე უფრო მიზიდავს, ვიდრე ყვავილობა. ამიტომ სანამ მოძლიერდებიან და სანამ სხვა ჭურჭელში გადავიტან, ნიშნავია, რომ მხოლოდ გამოხდილი წყლით და ან შეძლების დაგვარად სუფთა წვიმის წყლით ვნამო. კვებას რაც შეეხება, შესაძლებელია გამოვიყენოთ ისეთი სასუქები, რომლებიც სჭირდება ფოთლოვან მცენარეებს, მაგრამ მე ვამბობ, რომ მე სასუქი არ გამომიყენებია. ამ ორქიდეებს სჭირდებათ მაღალი ტენიანობა, განსაკუთრებით ყველაზე ლამაზ მაკოდეს სჭირდება ყველაზე მაღალი ტენიანობა და თვითონ აი ამ კონტეინერიდან ამოორთქლილი წყალიც განაპირობებს, რომ იყოს ასე თუ ისე ამ ორქიდეებისთვის მისაღები ტენიანობა და პლუს ამას ეს კოლოფი კონტეინერი ახლოს მიდგას დამატენიანებებთან. მეგობრებო, თქვენ თუ გადაწყვიტეთ აი ამ ულამაზესი ორქიდეების შეგროვება, ჩემი რჩევა რომ აიღოთ უფრო მაღალი ჭურჭელი. მეც მერჩივნა თავის დროზე ამიღო უფრო მაღალი ჭურჭელი, მაგრამ თავიდან მქონდა ამ კონტეინერში და კონტეინერი იყო დახურული, მაგრამ მე გადავიფიქრე, თავი მოვაძრე და დავდგი დამატენიანებელთან და ეს მეთოდი უფრო მისაღები აღმოჩნდა ორქიდეებისათვის. ასე რომ მინიმუმ 50% არის ხოლმე ტენიანობა აი აქ და ჩემს ძვირფას ორქიდეებს ეს ყველაფერი მეტნაკლებად მოსწონთ. რამოდენიმე სიტყვა განათების შესახებ. რა თქმა უნდა, უყვარს ნათელი ადგილი, მაგრამ არავითარ შემთხვევაში პირდაპირ ბზის სხივები და ჩემი პირობებიდან გამომდინარე, მე მიდგას აი ასეთი ნათურის ქვეშ. ეს არის ზრდასრული მცენარეებისათვის სრული სპექტრი, გაძლიერებული წითელი ნათებით. ძალიან მომწონს, იმიტომ რომ საკმაოდ ძლიერი ნათურაა, ჩემს ორქიდეებსაც მოსწონს და პლუს ამას არ აღიზიანებს თვალს. და ჩემი ორქიდეები, უბრალოდ ძვირფასი ორქიდეები,
დაახლოებით 1 მეტრის დაშორების დგას ამ ნათურიდან. სულ ეს არის ჩემო მეგობრებო, რისი თქმაც მინდოდა ამ ეტაპზე მომავალში, როგორც თქვი, ვაპირებ ამ ორქიდეების გადატანას უფრო სოლიდურ ფორმატში. თქვენ რაც მთავარია, არ დაგავიწყდეთ ამ არხის გამოწერა. ნახეთ ვიდეოს ქვეშ რა ფერია სიტყვა subscribe, თუ წითელია საკმარისი ამ მხოლოდ ერთხელ დაჭერა ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ, თუ წითელი არ არის, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უკვე ვმეგობრობთ და როგორც კი გადავწყვიტავ, რომ ეს ჩემი სიმდიდრეები გადავიტანო სხვა ჭურჭელში, იმედი მაქვს ჩავწერ და იმედი მაქვს, რომ ის ვიდეოც გავა. დროებით.